მათ გაიხარჯა უმაღლესი 1000 ლარი. უმაღლესი. უმა ერთი მანქანა შებელი მაიტანეს და ერთ ტონად ცემენტს, იო. 4 ხმა ვიმუშავე. დიახ. კაფე არ მოუწია. ჩვენ მერე გამოყვარა თქვენაო ბიზნეს ხალხი ყობი ხარ და წადით აქეთ. ვინ გითხრათ ეგ? იმპრანავ. სახელი გვარი? ირულიზე დათ. რამდენი დღე მუშაობდით? 7 დღე რაღაცა გადამბული, ნუ პერიოდს არ ვაკეთე. თვითონ უნდა მე ესა მოგვიდა ნარდად 200-200 ლარს მოგცემთ. მე 7 მაიყვანა, ნაციონალური მაიყვანა ასხა სოფლიდან. ამ დღეს იყო კარგი. სამ დღეში გაუხესყავი და ისყალი არ და ნახეს, ისყალი. გვერდ ბაყაც არის. თქვენ სიმუშავეთ ამ წყლის მოწყობაზე? დი. ხელფასი მოგცეს? არავით, კაპიტანი. ნუ თუნდა უნდა თვითონ გონი 200 მან. 200 ერთი 1000 ლარი დაიხარდეს. მე უმაღლეს მომო. ერთი მოიტანეს ის ბასენი ეკუნა შეძოთ, წაიღეს უკან. მე შიტებიო, წაიღეს უკან. არავის არ უკითხავს ეს ფუთანხა გამოყოფილი რასაც ირჩევთ. ეგეთ რამე ჩვენთან რა. გამგებელი ამოვიდა. დაი ტრაქტორიო არისო, ექსკავატორიო, რას ირჩევთ? გზის გაკეთებასაო თუ ამ ექსკავატორს? რომ მივედი მე უკვე რჩებოდნენ მე უთხარი ეს მეთქი გზა არა გვაქვს ყალი არა გვაქვს მე მოდი წელს მეთქი გზა გავაკეთოთ და კულავით ინც ფული გამაიყოფა ეს ტრაქტორი მაშინ გამოიტანო მე რე თქეს არაო ტრაქტორი მოგვეცი ჩვენო და გზასაც ჩვენ გავაკეთეთ თუ ერთ 1.64 ადამიანი ეს ყველაფერი ჩვენ ვიზრუნებთ იდე როგორც ეს ხალი გაკეთდა ის ტრაქტორი გამაიწენეს ის ტრაქტორი ჩვენ ერთხელ არ გვიხმარი არაფერი. ერთი წყალი ისახეს გააკეთეს სოფელში ისიც ვერ გააკეთეს ნორმალურად და ერთი ტრაქტორი იყიდეს სამე ექსკავატორი. ხენი როგორ არის მოხრეშილი გზაც? რა ხრეშეცა ხენ ხრეშია? ეს გაკეთებული გზა არის შულ აჰა შეხედე. საცა გზა უნდა იყოს ის არის აი გზა უნდა იყოს აგესად არის ხრეში გადაყვანა კანაოში. ეს გზა გაკეთებულია?